გამარჯობა ძვირფასო მაყურებლებო, დაგიბრუნდით ახალი სეზონითა და განახლებული ფორმატით და ამ სეზონში შემოგთავაზებთ ცნობილი ადამიანების და არამხოლოდ ცნობილი ადამიანების შოპინგს და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ყველასათვის კარგად ცნობილი სპორტსმენი ნანა ნებიერიძე. გამარჯობა ნანა, გამარჯობა რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემაში და მე მაინტერესებს დღეს თუ გაქვთ რაიმე კონკრეტული რისი კითხვაც გნებავს ლიომულში. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ახალი სეზონისთვის. დიდი მადლობა. და რაც მთავარი, ეს არ არის ჩემი პირველი, ასე ვთქვათ, მოსვლა ლილომოლში, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირად დავდივარ, იმიტომ რომ ძალიან დიდი არჩევანია და ამიტომ ყველას ვურჩევ, რომ რამე თუ დაგჭირდეთ, ნებისმიერი აი უმანიც კი. ამიტომ ბევრი რომ არ ვილაპარაკოთ, მოდით ნახოთ რა შეგვიძლია და რა შევიძენთ დღეს. წავედით. და რამდენი წელია რაც ლილომოლში ასე დაგიხარ საშუალებას? დაახლოებით რომ გითხრათ. ძალიან დიდი ხანია, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, რომ ძალიან დიდი არჩევანია და საინტერესო, მითუმეტეს ზუსტად შარშანს აფულს შევიძინე არაჩვეულებრივი ეზოსთვის მაგი და სკამები და ძალიან ლამაზი ქოლგა და შვენიერი და ძალიან ყვაყოფილი ვარ. და როგორ ფიქრობთ, რა უპირატესობით სარგებლობს ლიომოლის სხვა სავაჭრო ცენტრებთან მიმართებაში? მოდით აქედან დავიწყოთ, რომ უზარმაზარი ტერიტორია, ეს არის პირველი, მეორე ძალიან დიდი არჩევანია და რაც მთავარი, ეს არის თასი. აფუფროია და შეიძლება შეიძინო ნებისმიერი ნივთი. ასაც მითხა დაწყებული, აი რა ვიცი. კოსმეტიკი დამთავრებული. ყველაზე ხშირად რომელ აქსესუარს ატარებთ თან? Ну, ალბათ პირველი არის როგორც ყველა ქალს მოსწონს ეს ჩანთა და ალბათ სათვალე. ჩანთა და სათვალე ორივე შეგვიძლია აქვე შევარჩიოთ. უფრო როგორ სტილის სათვალეებში? მე მაინც კლასიკური სტილი მომწონს. გავეცდოთ ფასებსაც, იმიტომ რომ მაყურებელმა უკეთ ნახოს რა ფასად შეუძლია ლილომოლში შეიძინოს სათვალე. ეს სათვალე 15-დან 25 არის ფარგლებში, მსგავსი სტილის სათვალე შეგვიძლია შევიცინოთ. არა, ჩვეულებრივი. ეს არის მე მგონი ყველაზე ესეთი მოდური მოდელი დღევანდელ 20 ლარი. აი ეს სათვალე რა ღირს მაგალითად? ამ სათვალის ფასი? ამ სათვალის ფასი 20 ლარი. 20 ლარი. 25 ლარად შეგიძლიათ იყიდოთ ძალიან მოდური სათვალე. გარდა იმისა, რომ ლილომოლში დაბალფასიანი სათვალეების შეძენა შეგიძლიათ, ასევე აქ შესაძლებელია შედარებით მაღალხარისხიანი და შედარებით მაღალფასიანი შესაბამისად სათვალის შეძენა. ორი სათვალე ჩვენ შევიძინეთ, ანუ რამდენად? სათვალე ჩვენ შევიძინეთ 25 ლარად. 25 ლარად ორი სათვალე. აი, სასწაულია. ორივე სათვალე არ დამიჯერებ. 25 ლარად. როგორ შეაფასებდით საზოგადოების დამოკიდებულებას ლიმონთან დაკავშირებით? იმიტომ რომ ბევრ ადამიანს თითქოს ეთაკილება ის ფაქტი, რომ აი მან ლიმონში შეიძლება რაღაც ტანსაცმელი ან თუნდაც აქსესუარი. მე პირადად ჩვენთვის არანაირი პრობლემა პირიქით. ძალიან ერთი მნიშვნელოვანი მომენტია.
რომ აკაური გამყიდველები ძალიან მეგობრულები არიან. ძალიან არ შემძლე არ დაგეთა. კი და ამიტომ ძალიან დიდი პოზიტივი მოდის და მე ძალიან სიამოვნებს. სურვილიც უფრო მეტია რომ რაღაც შეიძინო და იყიდო ან დაინტერესო. კი თავის თავად. ჩვენ ახლა მოვედით ლილომოლის ერთ-ერთ საუკეთესო მაღაზიაში, სადაც შეიძლება ბავშვისთვის ასეთი სუპინატორიანი ფეხსაცმლის შეძენა და მოდი ერთად ნახოთ რა არჩევანია აქ და ფასებსაც გავეცნოთ. ძალიან დიდი არჩევანია. ჩვენი ალექსანდრე. 3 წლის ალექსანდრე მყავს და ძალიან ხშირად მიწევს ფეხსაცმლის პირ. კი, იმიტომ რომ ამას აქში თავის მეტად იზრდებიან და სწრაფად უფრო სწორად. ზომებში გააქვს. და ზომები გვაინტერესებს. ესე იწება 21 ზომიდან და არის 36 ზომის ჩარტი. და ფასი? ფასები იწება 90, 95, 100 გააჩნია ზომებს. 21-დან 25-მდე ეს 90 ლარი, შემდეგ 26-დან 30-მდე 95. მაჟი ძარფილიშაც მოგვიღაჭდება. არა, თერმოდათვილით არის ეს. დიახ. ერთი თხელი კალგოტკი ყოფნის. სამი სიტყვიანი. ეგ ვაბ. ჩემს პორტში. კი, თუ შეიძლება. ჩვენ ვართ პოლონურ რიგში და მივდივართ სათხილამურო. რატომ? აი აქ წარმოდგენილი საქონელი ძირითადად პოლონეთიდან ჩამოდის და შესაბამისად ქვია პოლონური რიგი. აქ არის კიდევ სტამბულის რიგი, ევროპული რიგი და უშუალოდ ევროპიდან სტამბულიდან ჩამოტანილი საქონელი იყიდება იმ ყველაზე კომფორტულია მე მგონი. აჰა. მითუმეტეს ახლა გუდაურის და ბაკურიანის სეზონია. და მინდა გითხრათ, რომ ამ შარვის ფასი სულ რაღაც 70 ლარია. აი სამარჯიშო ხელთვანებიც არის რა. ხო, ეს ჯიმისთვის. შევიდე საერთოდ მესამეში. შავი პალტო, შავი რაღაც ალექსანდრე ფეხსაცმელი და ორი სათქმელი. მადლობა. მადლობ ნახვამდის.
ძალიან რელაქსაცია რა ქალისთვის. Დამთავრდა ჩვენი დღევანდელი შოპინგი ნანა ნებიერიძესთან ერთად და ნანა, რამდენად კმაყოფილი ხართ დღევანდელი შენაძენით? პირველ რიგში ძალიან დავიღალე, იმიტომ რომ საკმაოდ რთულია ფსიქოლოგიურად და ფიზიკურად შოპინგი და არა მარტო ჩემთვის, ნებისმიერ ქალისთვის შოპინგი არის რელაქსაცია და დასვენება. ამიტომ ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი მივდივარ სახლში, რომ ბაჩვენო და რა ვიყიდე. მოკლედ შევიძინეთ, 1 2 3 4 გამოვიდა, ხო? ზედაქვედა, ზედაქვედა ფეხსაცმელი, ორი საცვალე, ერთი ფუტკი. ბავშვის ფეხსაცმელი ბაკურიანისთვის და დიდი ფეხსაცმელი თქვენთვის. კი, ბრენდული. ბრენდული. და ეს ყველაფერი დაგვიჭდა 420 ლარი. გასტოვებით ძირფასი ტელემაყურებლებო, იმედია მოგეწონათ ჩვენი გადაცემა, დაგველოდეთ შემდეგ გადაცემამდე შემდეგი სტუმრით. დროებით, კარგად.